მოსახლეობისაგან გაცლილი და ყველასგან მიტოვებული პატარა სოფელი ერთი ოჯახის სიმედად დარჩა. Კასპის მუნიციპალიტეტის სოფელი ქებანი ახლა გადარჩენისთვის იბრძვის. Იქ დარჩენილებს სიმედი აქვთ, რომ ქებანი მალე ძველ ელფერს დაიბრუნებს და ადამიანების სიმრავლით ისევ იამაყებს. Ჯერე ახლა კასპის მუნიციპალიტეტის მერიაზეა, რომელმაც იქ შესაბამისი საცხოვრებელი პირობები უნდა შექმნას. Უფრო ვრცლად პატარა სოფლის დიდ პრობლემებზე შოთიკო სადაღაშვილი და თორნიკე გელიდაშვილი მოგვიყვებიან. Ასე ახსნები. Ეს ქებანია, კასპის მუნიციპალიტეტის დღემდე უცნობი სოფელი. Აქ მხოლოდ ერთი ოჯახი, სამირა დედასთან, შვილებთან, ძმის შვილთან და მის რძალთან ერთად ცხოვრობს. ისინი შიდა ქართლში ჯერ კიდევ 15 წლის წინ, წალკიდან მძიმე წარსულის დასავიწყებლად და უკეთესი მომავლის იმედა ჩამოვიდნენ. Ეთნიკურად აზერბაიჯანელ ოჯახს მეზობლობას მაისტრაძეები მხოლოდ ზაფხულში და ისიც იშვიათად უწევენ. Geldik kebana. Ეს არის სოფელი ქებანი, ადგილი, სადაც უკვე 15 წელია ჩემს ორ შვილთან, დედასთან, ძმის შვილთან და მის რძალთან ერთად ვცხოვრობ. თავდაპირველად წალკაში ვცხოვრობდი ჩემს მეუღლესთან და შვილებთან ერთად. შემდგომ ჩემი ქმარი თურქეთში წავიდა. იქ გარდაიცვალა და მარტო დავრჩი. ძალიან რთულ პირობებში ვცხოვრობდით. ამიტომ გადავწყვიტეთ წალკიდან შიდა ქართლში, სოფელ ქებანში დავსახლებულიყავით. აქ არავინ ცხოვრობს. ზაფხულობით ჩამოდის ხოლმე ერთი ოჯახი და ისიც იშვიათად. ყველაფრის მიტოვება და ცხოვრების სახლიდან დაწყება სამირასთვის მარტივი არ ყოფილა. უმძიმესი პირობები, რის გამოც წალკიდან წამოვიდნენ და კასპის მუნიციპალიტეტის პატარა სოფელში დასახლდნენ, იგივე დახვდათ. ქებანში ცხოვრება ძალიან უჭირთ, რადგან არც წყალი და არც სხვა საცხოვრებლად მნიშვნელოვანი და აუცილებელი პირობები არ აქვთ. ყველაფერს ემატება ისიც, რომ ოჯახში ყველა უმუშევარია. Yani halkı köçürdürdü. Zalkadan. მარტივი არ არის აქ მარტო ცხოვრება, რადგან ძალიან მძიმე პირობებში გვიწევს ცხოვრება. არ გვაქვს ელემენტარული პირობები: წყალი, გზა, გაზი, სამედიცინო პუნქტი, მაღაზია, ტრანსპორტი. ამ ყველაფერთან ერთად არ გვაქვს ელემენტარული შემოსავლის წყარო, რითაც შევძლებთ არსებობას. არავინ მუშაობს ჩვენს ოჯახში. მხოლოდ ჩვენს მსხვილფეხა პირუტყვზე ვართ დამოკიდებული. თურქეთში. განსაკუთრებულად იწყება სამირა ყოველდილით სოფელთან ახლოს მდებარე ტყიდან მთელი დღის სამყოფ შეშასეზიდება და ამარაგებს. სოფელში მოძრაობა საშიშია, რადგან როგორც თავად ამბობს, ზამთრის მოახლოებასთან ერთად ნადირიც მომრავლდა. საიქიოდან მოიდენე ამაციხის სანახავადა. Yaxşı idi. Dedi Türkiye gidirim. Türkiye gidirim dedi. ჩვენი დილა ასე იწყება. მივეჩვიეთ უკვე იმას, რომ გაღმა სოფელთან ახლოს მდებარე ტყიდან მთელი დღის სამყოფის შეშა უნდა ამოვიტანოთ და დავამარაგოთ, რადგან ამ მძიმე ზამთარს გავუმკლავდეთ. აქ მომრავლებულია ნადირი და შეიძლება ითქვას, მუდმივად შიშის ქვეშ ვართ. დიდი სურვილი გვქონდა, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან დახმარება მიგვეყო, თუმცა ამ დრომდე არაფერი ისმის. გჭირდება მათი დახმარება, ნამდვილად გჭირდება. მოსახლეობისგან დაცლილი და ყველასგან მიტოვებული პატარა სოფელი ერთი ოჯახის იმედა დარჩა.
რომლებსაც იმედი აქვთ, რომ ქებანი მალე ძველ ენფერს დაიბრუნებს და ადამიანების სიმრავლით ისე ვიამაყებს. ახლა ჯერი კასპის მუნიციპალიტეტის მერიაზია, სადაც კომენტარის გასაკეთებლად დროს. Dar debi, dar debi.